მომისმინე ორი წუთი. ეიო! ბოლო ბოსი, კბილში გამოვისვი როგორც ფლოსი, მაგრამ იმდენად გიგანტი ვარ, მჭირდება ტროსი. მუსიკოსი, მუსიკოს ალქიმიკოსი, კანონით დაშვებული პერედოზი. სანადიროდ გამოფრინდა ალბატროსი, სისხლის ტალღას შევუყევი კროსით. მე ვარ რითმების მჭედელი ჰეფესტოსი, არ მჭირდება პრინცესა, მე მინდა პოზი. სიტყვის ჯადოქარი ოზი, წავედი და თითქოს ბლეკ საბატიდან წავიდა ოზი. რეზიდენტი ვცხოვრობ ჩემი ქალაქივით, ვითომ ხარ პრეზიდენტი, მაგრამ დნები კარაქივით. რიგი დგას ტუალეტის კარებში, ვერ გაწიეს მაყუთი ვალეტის გარეში. გეტყობა დაღლილობა თვალების არეში, ვერ იტყვი სიტყვა წვალებას ვალების გარეშე. დესპერადო ხდება ჩემს თავში, გიტარის ფონზე ვაფშე ყველას მოვკლავ ერთ ბარში. MC ხელმარჯვნივ, MC ხელმარცხნივ, იწყება საიბერპანკი, მომავლის რეპაცლი. ბოლო ბოსი, კბილში გამოვისვი როგორც ფლოსი, მაგრამ იმდენად გიგანტი ვარ, მჭირდება ტროსი. ლირიკოსი, მუსიკოს ალქიმიკოსი, კანონით დაშვებული პერედოზი. ცინიკოსი რეპერი, ანდერგრაუნდის კარიბჭეს ვიცავ როგორც ცერბერი, დინამიკში ბებერი, ძებნილები ქუთაისი, შენ ამბობ რომ დამიჯერე ცუდად იცი, იო. მათემატიკური რეპის გამრავლება ხალხში გვჭირდება, შევასრულე დავალება სახლში. ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე ისე გავწერე ვერსი, ორიდანაც ამოვიყვანე ფესვი, რითმას მივუმატოთ ფლოუ, მივიღოთ გაბარიტი, ამაში თუ ვინმე მჯობს, მომიყვანეთ მაგალითი. გამოვთქვალი ალბათობა არ მჯერა ბედის წერის და უკვე ბევრი წელი აღარ ვითვლი ქვეშ მიწერით, იაო. არსებობს სტანდარტები, რაც ევასება ბევრს, მე კი ვარ არაბი, ვით ვაფშე უკუღმავ წერ. ისევ დგას ძველი სკოლა, ჩემი ზარია ბოლო, რადგან ჩემი ყველა გასროლა არის საკონტროლო. Yeah!